Ხაზურის მულტიმედია კომპანიამ The Asset აზიის განვითარების ბანკის მიერ M კვადრატი ჯგუფისთვის მდგრადი საცხოვრებელი სახლების განვითარებისთვის 10 მილიონი დოლარის ოდენობის ფინანსური რესურსის გამოყოფა წლის სოციალურ ინფრასტრუქტურულ გარიგებად დაასახელა. The Asset მა გამარჯვებული ორგანიზაციები მკაცრად გაწერილი მეთოდოლოგიით შეარჩია ანალიზი წამყვანმა კვლევითმა ორგანიზაციამ Asset Benchmark Research-მა ჩაატარა. აზიის განვითარების ბანკისა და M კვადრატის ჯგუფს შორის გაფორმებული 10 მილიონი დოლარის სასესხო ხელშეკრულება წლის სოციალურ ინფრასტრუქტურულ გარიგებად დასახელდა. The Asset Triple Awards-ის ჯილდო M კვადრატმა დეველოპერულ სექტორში გამორჩეული საქმიანობისა და პარტნიორობისთვის მიიღო. ამასთანავე მდგრადი საცხოვრებელი სახლების განვითარებისთვის აზიის განვითარების ბანკსა და M კვადრატს შორის სასესხო ხელშეკრულების გაფორმება აზიის განვითარების ბანკის 2021 წლის კერძო სექტორის პუბლიკაციაში მოხდა, როგორც საუკეთესო მაგალითი ინკლუზიური ხელმისაწვდომობის შესაქმნელად. წელს აზიის განვითარების ბანკმა წარადგინა ჩვენი პროექტი, ერთ-ერთი 10 პროექტს შორის, თითო ბანკი 10 პროექტს წარადგენს და ერთ-ერთი პროექტი აზიის განვითარების ბანკის მიერ წარდგენილი იყო სწორედ თბილისში M კვადრატის პროექტები და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ დავიმსახურეთ ეს ჯილდო და გავიმარჯვეთ ამ ნომინაციაში, რასაც ქვია ხელმისაწვდომი საცხოვრებელი. აზიის განვითარების ბანკმა შეპესე ოპტიმას 10 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის სესხი 2021 წელს გამოუყო. ფინანსური რესურსი 3700 ენერგოეფექტური ბინისგან შემდგარი ორი საცხოვრებელი კომპლექსის პროექტირებას მოხმარდება ინკლუზიურობის, გენდერისა და უნივერსალური წვდომის სტანდარტების გათვალისწინებით. M კვადრატის ჯგუფმა საერთაშორისო ფინანსური რესურსის მოზიდვის, საერთაშორისო შესაძლებლობა საქართველოში პირველმა აითვისა და შექმნა პრაქტიკა სხვა სამშენებლო თუ დეველოპერული კომპანიების მომავალში მსგავსი ტიპის ინვესტირების მოსაპოვებლად. ADB-ს გრძელვადიანი ვალდებულებაა მხარი დაუჭიროს საქართველოს მდგრად ეკონომიკურ ზრდას. შექმნა სამუშაო ადგილები, შეამცირო სიღარიბე და ხელი შეუწყოს კერძო ინვესტიციებს. M კვადრატის პროექტები არის ADB-ს ხედვის ნაწილი. ბიზნესის მხარდაჭერით მივახციოთ იმ შედეგს, რაც საქართველოში ქალაქების განვითარებას, მოქალაქეებისთვის ხელსაყრელი გარემოს შექმნას და მათი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას ისახავს მიზნად. ეს პროექტი აჩვენებს, თუ როგორ შეუძლია ინდუსტრიას შექმნა ხელმისაწვდომი ხარისხიანი ენერგოეფექტური საცხოვრებლები თბილისისა და რეგიონის მაცხოვრებლებისთვის. საერთაშორისო მულტიმედია კომპანიამ გამარჯვებული ორგანიზაციები მკაცრად გაწერილი მეთოდოლოგიით შეარჩია. საუკეთესო კომპანიების სხვადასხვა ინდუსტრიაში კომპანიების შეფასების მრავალწლიანი გამოცდილების მქონე რედაქტორთა საბჭომ გამოავლინა. საბჭოს გადაწყვეტილებასთან ერთად გამარჯვებულები მომხმარებლებთან სიღრმისეული ინტერვიუებისა და მონაცემთა ანალიტიკის შედეგად შეირჩნენ. ანალიზი წამყვანმა კვლევითმა ორგანიზაციამ Asset Benchmark Research-მა ჩაატარა.